harekete bak. Ak yağar mı oğlum? Moveti. Me vitsa diro mohidoti. Magram ar megonda tu ase mal. Seriozlat me gelaparakuteo. Hom vilaparaket. Ar shemitlia teo. Ushenu tsxovreba ar shemitlia. Arts me. დღეს უნდა გადაწყდეს ყველაფერი. აი ახლა, ამ წუთში. Ну მიყურებ აგრე. Մի արավիթարի դանաշավուլի արմի մի ծխուշ են սիներ։ Կատացմի դե թեղ, կատացմի դե շենի ջիրիմ։ Արը դատ, մի շեն վերմու կատգույպ, վեր չեն բավշվս, գավ բետ ուրդեպիան, իմատ դետա ունդա դատա դետա։ Սեգոնի։ Ասի է, ասի է։ Նու վիչխուբ էվ դատա։ Մի խոմ առապեր սար կտխով, արձերտ գուլեված կտխով, ծոլատ վերգամոգ գոյպի։ Սանա մերթատ վարդա էրդմանետի գույխարսվի խոտաս։ Մերը։ Մերը նախոտրամող Tu mě mi gatové pšenu da gaslo. Şimdi bir kutak kutak daha var ya.
რა პატრონი არ ამინარა რა და ეხედები რა და დაძალებს ქუჩი ქუჩი და ეჩქარა სახში ეჩქარა დადე მქვია ნატო, დეიდა ნატო. მელია გიას გია. მალე ჩემი დაბადების დღე იქნება. თქვენი როდის არის? ჰა? ჰა? როდის იქნება? ჩემი ზეკ. ზეკ? ო, ზეკ. მამა სად არის? სამსახურშია. აბა ვინ არის თქვენთან? არავი. სადაც ვინ გიმზადეთ, ვინ გიმზადეთ? მამა. სკივა. ცოტათი. ღია წყალი მოიტანე. ახლა არის, დეიდა ნატო. მამაშია. უშელაყე შენა. როგორ შენია, დეიდა ნატო? დაშტი მოიდა.
გამოიყვანენ? გამოიყვანენ შილომაში? კიდე? ზეზარკო ზოოპარკში. კიდე რას გამოიყვანენ, მამი? კიდე ხუს? კუარა ლოგო გინარგიდა. ხუთხარი მამი არ დაიყვანეთ, შენ კითხავი, სორი. კიდე რას გამოიყვანენ, მამი? კიდე თუჭკიანად არ იქნება გიას გამოიყვანენ მაიმუნის მაგევრად. იაკი დაბაი, არაფერი ნუშა წვდებ, დარწე პატარები არის. გია, გადაჭიქილია პანჯარასთან. გამომარო, მოგივიდა. შეხედე საჭვიანი ბიჭი, თავის პატარა და საქმე დავა. ჩემი საქმე არ არის ეს. არავის არ აკუფლება ჩაერიოს სხვა საქმეში, მაგრამ მე მესმის რაც გინდა თქვა. ცუდი мама. ვერსტი ბახშებს. ყველა ჩემს თანა мама ჩამოსახჭები. დიახ. რამდენი წლისა? კლას რომ გარიგებთ. მაპატიეთ, მაგრამ სხვა мама თქვენს ადგილას ასე არ მოიქცეოთ. ნახო. დიდანა და წავიდეთ რა цирკში. რა რამ ძალიანია ლექციაზე მაგვიანდებ. ნახო. ლექციაზე. გია, დავით. დია, ბოთლებს არ აიღებ? და ბოთლებია? ბორჯომის, ღვინის, ბრიშტის. სუფთა? ნახეთ. აბა, ნიჩედე. დავით, დავით. დავით. სად მოიპარე? არ მოგვიპარე, საკუთარი. არ მომიპარავ სიბოვია ეგლეჯენია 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 რა არის ეს? ვუთლია ბუკურებია მას აბა ახლა ამიანად მოუშვიდაკედან ჩიკარახდა მიიღელაგი ამას ახლა მიიღელაგი მიიღელაგი ძალიან გაგოდა მიიღერაზია მიიღერა
იგი შე. თქვენი ბედი რომ დღეს კარგ გუნებაზე ვარ. აჰა, ფული და მოუშვით ეხლა ქედან. სამსახურში მაგვიანდება. შეიძლება არ მოგისმენია მაგის კონცერტი. რა მოხდა დეიდეებთან? ეს სახლი კი არა ჯოჯოხეთია, ნამდვილი ჯოჯოხეთია. ჩვენ ამ გულებია დეიდა ნატო. იმაგ რა მაგ რა გინდათ ვისეძებთ? თქვენ? მე? ხო, მოგულოთაც დაბადების დღე. ვისი დაბადების დღე? თქვენ? ჩემი? ხო. კუნელა, თქვენ ეგ არის ჩემი დაბადების დღეო. იმაგრამ ფული? მაგ მოგცა ფული. мама.
ახლიდან ფეხი არ გამოადგათ, მეთქი ვიზუთხარი მე. ეზონ ვერ დაგიდიათ? დამოდით. არა, მაინც სად იყავით? ვინ მოინახულეთ? ვის ვეკითხები მე? გია. დეიდა ნატოსთან ვიყავით. ვისთან? დეიდა ნატოსთან. ვიშოს? რა გინდათ ამ დეიდა ნატოსთან? სკოლის მეგობარია თქვენი თუ რა არის? ისე. დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა. დღეის ამას იქით თუ სახლიდან გამოსულხართ, არ დამენახოთ არც ერთი. გაიგეთ? დეიდა ნატოსთან. არ გაიჩინეს სამხანაგის დეიდა ნატო. გეკითხები მიპასუხე. რა გინდოდა ბადე? გია. ძველი ფოთლები იყო ის, წუწიანი. რა გინდოდა ფოთლები? ის. შენ გეკითხები. გავყიდეთ. გაგიდე? ხო. ყველა სიკეთესთან ახლა ეგეც ისწავლე. დღეს ფოთლებს გაყიდი. ყალტანის სამოს. ზექსაბა სახლს. წამოდი სახლში, წამოდი. არ წამო, ალარა, არ წამო. არ წამო ხვალ? კარგი იყავი მათ. ჩვენ წავიდეთ ლია, დარჩეს ეს ქუჩაში, წავიდეთ ჩვენ. არ მე წამოვალ. რატო? აბა რად გალახი გია? წადი ახლა მარტო. ვიდგებით ასე? ჰა? აბა კარგი იყავით მათ. მე წავალ. შევერგიდეთ. მომეცი ფული. მომეცი გია ფული. არა მაქვს. შენა გაქვს? არა. სად არის აბა, რა უხარით? დუხი ვიყიდეთ. რა იყიდეთ? დუხი. რის დუხი, რა დუხი? დეიდა ნატოს ვაჩუქეთ. კარგი, წავიდეთ სახლში. წავიდეთ ჩვენ. ზექომ შენ დაბადების დღეა. ახალ ფეხსაცმელებს გიყიდი. ისეთ დღეობას გადაგიხდი ისეც რომ. წავიდეთ. დეიდა ნატოს დავპატიჟებთ. დავპატიჟოთ. დავპატიჟოთ.
ადიკი აქედა. ადიკი, ადიკი, ადიკი უნდა დადო. ლია, შუ როგორ გიწერ? ადი, ადი. ლია. ადიკი. გუტირი გოგონა. მოდი შენ დაგემიწოდე მოდი. მოდი მონათა. მოდი გოგონა, მე კარგად. დაგმები არ? აი, გოგონა. დაგმები არ? არავინ არ დაჯდეს. რაც მიდიხარ, ლია, ხმრები მიდია. ვერაფერს ვერ შემოიყვანეს ბავშვი, ვერაფერს. ჩემი წასვლის დროც მოვიდა. სახლში ალბათ უკვე ხელარა. რასაკვირველია, მოუთხელად ველოდებია. ვინ? წიგნები, ჩემი ბალიში, დედის სურათი. სურათი. სახლი მაშინ გაგრძელებს მეგელის. ალბათ. დაიდანაც დაგპირდა. აუცილებლად მოვა.
დედა და мама რომ აღარ მყავდა. რამდენჯერ გამოგწელ ვარ სკოლიდან. მორდივარ, ასე მგონია მომეგებება ვინმე. მომეხელა გულში ჩამიკრავს. ამის მაგივრად კარებში ხრინწიანი ხმა დამხვდებოდა. ფეხის კატმენ და არ დაგავიწყდეს. სასაცილოა რა. ძალიან. დედა არც ისე ცუდი ქალია, მაგრამ ამბავია მან. დედა ჩემია. ცოტა შეუძლოდ გულს თავს. გიპერტონია აქვს. ესეც თავანდყოფობა ასეთი. როც ადამიანი ხშირად ყოფს არ უნდა გაჯავრება, მაგრამ აი ჯავრს. არ გეწყინოს. როგორ გეკადრებათ? პირიქითეს ცოტა შეგონოთ. თქვენმა დედა მარტს გიჩის რა გეთილი ქალი. შენთან დაპარაკი აღარ შემიძლია. რა შვრები რა, გაგიჟდი. ორი ბავშვი, მერე რა ბავშვები. ერთ ჩვენი ერთ დღეს კარზე რომ მომადგენ და მითხრა. თქვენი შვილიშვილი ავაზაკია, ბინა გაქურდაო. რა უპასუხო რა. არ იზამდა ანგელოზია მეთქი? დაუფიქრდი ამას. ბედნიერი ქალი ყოფილა დედაშენი ამ დღეს რომ არ მოესწრო. ბაბა დედეიდა, ნახვამდის. დადი. ახლავე დადი აქედან. არ დაგინახოს ჩემო თვალებმა. ჩემი დიხარდეიდან ნატო? არ ყოჩი მოალგიას მოიყვან. შენ თქვენად იყავი კარგი? მე წამოვა. არალი, ასე გამურის ხატამოხო. შედი ეგეთ ეკლებებიას თან მე მალე მოვა. ეკლებები დინა. აბა ფისო სათამაში. ამინა მე თამაში. ოხო.
გიარგინა ხა? არა. დამოდი. მოს ხოხე და ველაპარაკე. იყო დღე სკოლაში. იყო? ვინა რე? გია. ჩიტა? ჩიტა და ტარზანა საბანაო წავენ დიდუბეში. რას თქვი საბანაოდ? დედა არ მომ საბანაოდ? ხო. დამჭკრა. ვინა რე? ჩიტა დედი ნაცვალია. ე, დავედი. აბარა გითხარი. ხალხს ხომ არ აგიყვანთ? რას ლაპარაკობ საუბნათან? აი, ივიდე და შეიძლება. ნავილეთები? ხურდა არ ამაქვს მოითმინეთ. ამანთ ბილეთები. ამოდი, გია, ამოდი. დედენა თან ყველაფერი მიამბო. კარგად იქცევაო. კარგად სწავლობს, ყველაფერს მიჯერებს. ეგრე არ ჯუბია. ოჩახშლო, ოჩახა, ოჩა. წამოდი. გეყოფა რა, მამიკო? აი. ესე ჩენი დათუნია. რა გაკვეთილები გაქვა? გეოგრაფია გააქვს? ქართული? ბუნებისმეტყველება? ეთყობა დასვენების დღე აქვს ხო? კარგი. აბა აქედან დავიწყოთ. უკანასკნელად რა ისწავლეთ გეოგრაფიაში? ცის მდინარე და ბარის მდინარე. ისწავლე? ჯერ არა. მაშინ, წინა მასალა გავიმეოროთ.
აბა გაიხსენე რა არის მთა. მთა? ხო, მთა. მთა. მთა ეწოდება. მთა. ხო. რას ეწოდება მთა? მთა. მთა ეწოდება. მთა? ხო, მთა. არის ციბიჭო რა არის მთა. დამავიწყდა ვა. აბა შენ ამ მთა. მთა. აი. აი. აი მთა. აი ბარი. დინარე მორაკრაკებს. ესე. კაცითუნები. მოიცა, მოიცა და თა. ეგრე ვიცი. აბა მითხარი, რა არის? ბორცვი. ბორცვი. ბორცვი ეწოდება. აბა დახატე ამაზე. სადმე ვიხარ? წყალი მწურია. დაჯიკი, დაჯიკი. ლია, მოუტანე წყალი. დახატე. ახლავე მო. კინებაში არ გინახე, ოკალია პირველად წენი ფონის ერთი. ბოდიშ. სამოდი რა. სადა? კინოში ჯარაუყვადიებს, აი ფული. ვერ წამოვა. мама ჩემი სახშია. მე რა? მიდი უთხარი, ჩვენ დაგიჩდი. ჩი რა გინოა? აი. აი. აბა გასი იაპონურობაში მაკებო. მე რა ჯუპნე დაპანე ეპადლუმ. სტანე თალბენან კუპირუსე პლპლ კერე. სტანე მე რა ჯუპნ დაპანე მე. ეხლა წაწამო ხვალ? ვერ წამოვარ. დედამათო სახშია. მაგას დედინაცვალი გამოუშვებს, მე არ ვიცი რანაირი ქალია. რანაირია? რანაირია? ხო, თქვი რანაირია. ბასი ხორები, კომენდანტმა თქვა, ნათაძია სახალი ცოლი სიპატიურია, ძალიან სიპატიური. სიპატიური? გადამრევს ეს ბიჭი პირდაპირ. კიდე მოგვატყუა. სად იყავი? ამხანაგები იყვნენ, ქართულში რა გვაქვს? აკი არ ქონდა ქართული? უხშე. დათა. Thank you.
ეგ არის შენი პირობა. მე წინა. ხო მე წინა. იქნებ ტელეგრამი არ მოდიო რა უნდა იძინო? კიესთან ვიყავი სკოლაში. მერე? კლასის სამრგებელს ველაპარაკე. რა? უნდა დავანებო სწავლასთან. რა? მე ბევრი ვიფიქრე. რას ამბობ? ხო, დათა. ჩვენი თვალი და ყური ახლა სჭირდება გიეს. მერე გვიან იქნება. რა მოხდა? ავიღებ აკადემიურს. ერთი წელიწადი გინდა აქეთ ყოფილა გინდიქით. საქმისათვის კი ასე აჯობებს. შერა. გაგიშდი? სხვა გზა რომ არ არის. შენ ხომ ვერ მიატოვებს სამსახურს? არა. მოიძებნება სხვა გზა გამოჩდება. დათა. შენ უნდა ისწავლო. გესმის? უნდა ისწავლო. და ძალიან ხო? მეორე ტექსტის სულელი აღარ წამოგწდეს. არ გინდა მომისმინო? არ მინდა. არ მინდა არა. არ მინდა ჩემო გიჟო, ჩემო სულელო გოგო, არ მინდა. არ მინდა. იყო დათა. არაფერი. წინათ არ ეწეოდი ამას. ახლა ვეწევი. დათა. დაჩიკ დაიჩი. დაიჩი. მე შენ ვეღარ გწნობ დათა. რა მოგივიდა? სულ გაღიზიანებული ხარ. ნერვიულო. დავიღალე, გაიგე? დავიღალე. სამსახურში ხომ არ გაწყენინეს? ოხ. Thank you.
დედანატო, დედანატო, ძალიან გიყვარვარ. როდესაც უიქცევი მიყვარხარ, როცა მაჯორებარ. მე კი ყოველთვის მიყვარხარ. დათა. გაიცან, ჩვენ თანამშრომელია. თევ. ჩემი მეუღლე. ხუდიში მეხვარე. ოჯახიც მოგიწყვია. დიახ. კარგი ბავშვები ყოლია. ხო. როგორც იქნა ინახულე. ინახულე. მაგრამ საქმე ის კი არ არის, რას ვეტყვით ახლა ერთმანეთს. ბავშვებს დედა ხა. ეს არის მთავარი. ბოდიში, მატარებელზე მაგვიანდება. ნახვამდის. დათა. გააცილეს თუმას. გია. წამოდი. გავაცილო დედა, წამოდი. მოიცე, მოიცე. კაბაცა შეჭი კერიში კარგი დაიდანა რაც კი დაიდანა თუ არა წავიდა. შეტავიდა. ათქვი? მე და მამა ერთად ვიდეთ. როცა მატარებელი დაიჭრა, იმ ქალმა ხელი დაუქვია. მამა მატარებელში ახტა და წავიდა. რეფერიალო თქვავს? არა.
გაწყენინა დეიდანატო. დედანა, შეიძლება დედა დაგიცა. Thank you.